ესეთი რეჟისორი წლების წინ ინტელექტუალურ კამათში მოხიბლა. ცნობილი კრის ფილმებიდან კი ყველაზე მეტად კონფორმისტი მოსწონს. ბერნანდო ბერტოლუჩის მეუღლე რეჟისორი და მწერალი კლეარ პეპლო თბილისშია. საქართველოში ჩამოსვლა დიდი ხნის წინ გადაწყვიტა. აქ ჩამოსასვლელად კი წელს მიზეზით იპოვა თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი და ფესტივალის მონაწილე ფილმი. ჯეისონ ოსბორნის ქართული სიმღერები, რომელზეც თავადაც მუშაობდა. ნახეთ კლეარ პეპლოს ექსკლუზიური და გულახდილი ინტერვიუ გრძნობებზე, შემოქმედებაზე და მის მეუღლეზე. მისი ფილმებიდან ძალიან მომწონს კონფორმისტი. კიდევ ობობა სტრატეგია. მიჭირს გამორჩევა. ყველაზე მეტად კი ის მომწონს, როცა ბერნარდო ფილმზე მუშაობს. სამწუხაროდ ახლა თავს შეუძლოთ გრძნობს. ბერტოლუჩის შემოქმედებიდან სამი გამორჩეულად საყვარელი ფილმის დასახელება გაუჭირდა. თუმცა არ უჭირს იმის გახსენება, როგორ გაიცნო მომავალი მეუღლე დიდი ხნის წინ ცხარე კამათში. მაშინ დისკუსიის თემა ფრანგი კლასიკოსი რეჟისორი ჟან-ლუკ გოდარი იყო. შეხვედრისთანავე დაიწყეთ საუბარი ჟან-ლუკ გოდარზე. ჩვენი აქტიური დიალოგი მალე ცხარე კამათში გადაიზარდა. მოკლედ მე მომეწონა ამგვარი ტიპის კონტაქტი. დიდი ემოცია, განსხვავებული შეგრძნება და ინტერესი დამიტოვა. ჩხუბობდით იტალიურად. მეც დედით იტალიელი ვარ. ჩვენ ერთმანეთს ვესაუბრებოდით ლამაზი ენით, აქტიურად და ამის შემდეგ ურთიერთობაც გაგრძელდა. თანაც საინტერესო ურთიერთობა, არამარტო პირადი, არამედ საქმიანიც. ერთად ხშირად მუშაობდნენ, მეუღლეს ყოველთვის თავის აზრს უზიარებდა. ახლა კი იმედი აქვს, რომ ხაზგასმით უმნიშვნელო წვლილი შეიტანა ბერტოლუჩის ცნობილ და კინომანებისთვის საყვარელ ფილმებში. კლიარ პეპლოს საქართველოში ჩამოსვლის სურვილი დიდი ხნის წინ გაუჩნდა, მაშინ როცა პატარა, მაგრამ მრავალფეროვანი ქვეყნის შესახებ მეგობარი არქიტექტორის მონაყოლი მოისმინა. სურვილი კი მხოლოდ წელს აისრულა, თანაც სათანადო მიზეზი მიეცა. თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი და კიდევ ერთი მეგობრის, ჯეისონ ოსბორნის ფილმი „ქართული სიმღერები“, რომელზეც თავადაც მუშაობდა. ჩემი მეგობარი არქიტექტორია და აქ მუშაობს. მისგან ვიცოდი, რომ საქართველო ძალიან ლამაზი ქვეყანაა, მრავალფეროვანი ისტორიით და საინტერესო კულტურით. ჩემი მეგობარი ჯეისონ ოსბორნი კი წელს თქვენი კინოფესტივალის მონაწილეა. ეს შანსი ხელიდან არ გავუშვით და გესტუმრეთ კიდეც. კლეარ პეპლო პროფესიით რეჟისორი და მწერალია. ძირითადად დოკუმენტურ ფილმებს იღებს. ამბობს, რომ ბევრი რამ როგორც რეჟისორმა მიქელანჯელო ანტონიონისგან ისწავლა, როცა მასთან ერთად რამდენიმე ცნობილ ფილმზე იმუშავა. ეს პერიოდი იყო შესანიშნავი ჩემს შემოქმედებაში და ცხოვრებაშიც. როცა დრო და სივრცე სხვანაირად შევიგრძენი, რაღაც ეტაპზე მოვლენებიც სხვანაირად დავინახე. სხვებისგან განსხვავებით არ უყვარს სახალხო დღესასწაულები, მათ შორის არც ახალი წელი. აქვს გამორჩეული ხასიათი და თვლის, რომ სწორედ ამის გამო გაატარა მთელი ცხოვრება დიდი რეჟისორის გვერდით. კითხვაზე რით მოხიბლა ესთეტი ბერტოლუჩი ასე პასუხობს. ლამაზი ქალი ყველას მოსწონს. ბერნარდოსთვის კი გაცილებით მნიშვნელოვანია ქალი იყოს ინტელექტუალური და მგრძნობიარე. სწორედ ეს უყვარს მას ჩემში.